გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 4-ზე. სამინისტროები მცირდება 14-დან 11-მდე. მცირე მთავრობის იდეის ავტორი პრემიერობის კანდიდატი 100-დან 120 მილიონამდე თანხის დაზოგვას აპირებს. პრემიერობის კანდიდატი ორჯერ წარსდგება პარლამენტის წინაშე, ჯერ ფორმალური კაბინეტით, დობის მისაღებად ორ კვირაში შედარებით გრძელვადიანი პერსპექტივისთვის. ზუსტად ვიცით, ვისი ადგილი აღარ იქნება თუნდაც ფორმალურ კაბინეტში, ეს დიმიტრი ქუმსიშვილი და მიხეილ ჯანელიძეა. ისინი ვიცე-პრემიერებიც იყვნენ და უკვე ყოფილ პრემიერთან ყველაზე დაახლოებულ მინისტრებად იქნებოდნენ. მათი ადგილი ახალ მთავრობაში არ იქნება. მათ ფორმალური დამტკიცების დროს მოადგილეები წარადგენენ. მამუკა ბახტაძის კაბინეტი გვეცოდინება 2-3 კვირაში, როდესაც სტრუქტურული ცვლილებების თაობაზე საკანონმდებლო ცვლილებები გახდება. საჭირო, ამიტომ ბახტაძის თქმით, მთავრობის დღეს არსებული შემადგენლობა ფორმალურად უცვლელი რჩება, მას შემდეგ კი რაც ის დობას მოიპოვებს, ისინი პარლამენტში ახალი საკანონმდებლო წინადადებებით წარსდგებიან და სამინისტროების შემცირებას მოითხოვენ. ამის შემდეგ კი ბახტაძის თქმით, ის მთავრობის ახალ შემადგენლობას დაასახელებს. მომავალ მთავრობაში ახალი სახეები აუცილებლად იქნებიან, ამავეს ამბობს პრემიერობის კანდიდატი. მინისტრების ვინაობა ბახტაძის ვარაუდით საზოგადოებას ეწოდინება 2-3 კვირაში. მოусმინოთ განცხადებებს, რომელიც დღეს გაკეთდა. პროგრამის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი კი მცირე მთავრობის კონცეფციაა, რაც თავისთავში გულისხმობს მოქნილ და ეფექტურ სამთავრობო სტრუქტურებს და შემცირებულ მთავრობის ზომას მთლიან ეკონომიკაში. ჩვენს მიერ დაგეგმილი სტრუქტურული რეფორმების ფარგლებში მთავრობაში შემავალი სამინისტროების რაოდენობა დღეს არსებული 14-დან 11-მდე შემცირდება. ეს რეფორმა, რომელიც სამთავრობო პროგრამის ნაწილია და დაუყოვნებლივ უნდა გახორციელდეს, საჭიროებს საკანონმდებლო ცვლილებებს, რაც შესაბამის დროს და პროცედურებს მოითხოვს და ჩვენთვის დროის გამოცხადება კანონის დადგენილ ვადებში სამწუხაროდ ვერ ესწრება. შედეგად ვიღებთ ვითარებას, როცა ხვალ პარლამენტის წინაშე დობის მოსაპოვებლად უნდა წავდგეთ დღეს არსებული სამთავრობო სტრუქტურით და კაბინეტის წევრთა ფორმალური შემადგენლობით, რომელთა ნაწილი ახალი კაბინეტის წევრი აღარ იქნება, ხოლო დაახლოებით 2-3 კვირის შემდეგ, როდესაც საკანონმდებლო და საკადრო ცვლილებები განხორციელდება და დასრულდება კონსულტაციებით პარლამენტში, ეს პროცედურა განხილვები კომიტეტებში, ფრაქციებში და პლენარულ სხდომაზე ხელახლა უნდა გავიაროთ უკვე განახლებულ მინისტრთა კაბინეტთან ერთად. მთავრობის შემადგენლობა იქნება წარმოდგენილი იმ შემადგენლობით, რა შემადგენლობითაც იგი დღეს არსებობს, იმ განსხვავებით, რომ სამი სამინისტროს წარმოადგენელი, ანუ 3 მინისტრი, ესენი არიან საგარეო საქმეთა, ეკონომიკა და ფინანსთა სამინისტროები, ისინი იქნებიან წარმოდგენილი ამჟამინდელი მინისტრის მოადგილეების სახით. ეს 3 მინისტრი ყველა შემთხვევაში ტოვებდნენ თანამდებობებს, იგეგმება გარკვეული სამინისტროების გაერთიანება და მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეს არსებული 13 სამინისტროდან ეს შეეხება 6 მაინც, როგორც ამ ეტაპზე არის საუბარი, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მთავრობაში 14-ის ნაცვლად 11 წევრი იქნება წარმოდგენილი. მოულოდნელ შემადგენლობაში იქნება არაერთი ახალი სახე. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან. ზაქარია ქუცნაშვილი არის ჩვენი პირველი სტუმარი. ბატონ ზაქარია, გავიგეთ ვინ ზუსტად მიდის მთავრობიდან, მაგრამ არ ვიცით კიდევ ვინ წავა, როდესაც არა ფორმალურ, არამედ შედარებით გრძელვადიანი პერსპექტივისთვის საკუთარ გუნდს წარმოადგენს ბახტაძე. შემდეგ რომ არ მოხდეს ისე როგორც კვირიკაშვილის შემთხვევაში, როცა პოსტფაქტუმ გაისმა პრეტენზიები უმრავლესობის მხრიდან, იქნებ გვითხრათ დღეს თქვენ პირადად როგორც ერთ დეპუტატს, კანონმდებელს, რომელ სამინისტროსთან გაქვთ პრეტენზიები, რომლის ადგილს, რომელი კონკრეტული მინისტრის ადგილს ვეღარ ხედავთ მომავალ მთავრობაში? დიანა, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგეხსენებათ, რომ კონსტიტუციური მოდელიდან გამომდინარე, რაც ახლა ფუნქციონირებს, პარლამენტის არ აქვს პრეროგატია, პარლამენტის წევრს არ აქვს პრეროგატია ჩაერიოს პერსონალურ საკითხებში. რაც დღეს მამუკამ გააკეთა, რომ შეგვითანხმა თუ როგორ წარმოუდგენია, რამდენ ეტაპად წარმოუდგენია მთავრობის თვისობრივი განახლება, ეს იყო მისი კეთილი სურვილის და პარლამენტთან თანამშრომლობის განვითარების და გაუმჯობესების კარგი მაგალითი.
თორემ პერსონალურ საკითხებში ჩარევის უფლება საქართველოს პარლამენტის წევრებს არ აქვს, ეს არის კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა, ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ამ თლიანად ყველას გამოუცხადოთ ნდობა, ან თუ ვინმეები არ მოგვეწონება, აქედან გამომდინარე არავის არ გამოუცხადოთ. მაგრამ ბატონ ზაქარია, თქვენ კონსულტაციებს გადიხართ, თქვენ უნდა დაამტკიცოთ ეს მთავრობა, თქვენ არ არის თქვენი როლი ასეთი მცირე თან საპარლამენტო რესპუბლიკის დროს, რომ თქვენ აი ამ შიდა კონსულტაციების დროს თუ გაქვთ პრეტენზიები გამოთქვათ. პრემიერზე გამოთქვამდით პრეტენზიებს წინა ჯერზე ცოტა დაგვიანებულზე, მაგრამ თქვენ პრეტენზიები ცნობილია, რომ რაღაც ხარვეზები დაინახეთ კვირიკაშვილის მუშაობაში და გუნდთან და პარტიის ლიდერთან შეუთანხმებლობის გამო წავიდა ის. ახლა დღეს აი ამ კონკრეტული ორი მინისტრის გარდა, ქუმსიშვილი და ჯანელიძე, თქვენ ყველა სამინისტროს მუშაობა მოგწონთ, აი რჩევის დონეზე რას ურჩევდით პრემიერს, როცა ის მის კაბინეტზე იმუშავებს? დიანა, როცა თქვენ საუბრობთ დაგვიანებულ შენიშვნებზე, თქვენ მიიჩნევთ, რომ უფრო ადრე უნდა წასულიყო კვირიკაშვილი დაკავებულითან ამბობიდან? არა, მე მივიჩნევ ბატონ ზაქარია, რომ თუ წასასვლელად თუ მოუწოდებდა გუნდი რომ წასულიყო, რაღაც ტიპის პრეტენზიები მოქმედი პრემიერის და მთავრობის მუშაობის მიმართ უნდა ყოფილიყო თქვენს განცხადებებში, რითაც ჩვენ დავწმუნდებოდით, რომ თქვენ უკმაყოფილო ხართ მისი მუშაობით, იმიტომ რომ გუშინ წინ ყველა აქებდა და მას შემდეგ რაც პარტიის თავმჯდომარესთან დაპირისპირების გამო მას წასვლა მოუწია, უკვე ყველა აკრიტიკებდა, თითქმის ყველა. აი ამ ტენდენციაზე ვსაუბრობ და არა იმაზე ის ადრე წავიდა თუ გვიან ეს არ არის ჩემი ამ შემთხვევაში შესაფასებელი. ხოდა თქვენ როცა აკეთებთ ასეთ აყალიბებთ ასეთ შეკითხვას, რომ დაგვიანებით გამოითქვაო თქვენი შენიშვნებიო, ყველას გულისხმობთ ალბათ უმრავლესობას, ხო? დაგვიანებით გამოითქვა შენიშვნები, რას ნიშნავს, რომ 2016-ში უნდა გამოთქმულიყო ეს შენიშვნები თუ 2017-ში? წასულზე, უკვე წასულზე გამოითქვა. როცა კვირიკაშვილმა თქვა, რომ წავიდა, აი იქ გათამამდა უმრავლესობა მისი შეფასებისას. პარდიან, არა ხარ სწორედ. ან ერთი დღით ადრე, როცა ბიძინა ივანიშვილმა უთხრა, რომ უკმაყოფილო იყო მისით, აი ამას გულისხმობ. მაშინ გადაახვიეთ ჩემი შარშანდელი დეკემბრის და ნოემბრის ინტერვიუები და ნახავთ, რომ მე ჯერ კიდევ მაშინ ვამბობდი, რომ ცვლილებები აუცილებელი ქვეყანაში და ვასახელებდი რამოდენიმე მიზეზს. და საკადრო ცვლილებები როა ქვეყანაში განსახორციელებელი, ამას ვამბობ მე კაი ხანია, ასე რომ თქვენი შეფასება, რომ დაგვიანებით წავიდა, ან დაგვიანებით მოხდა ეს ყველაფერი, პირიქით ზოგიერთი გვაკრიტიკებს, რომ ნაადრევად ხომ არ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და ნაადრევად ხომ არ შეაფასეთ 2 წელიწად ნახევრიანი მისი მუშაობა, თქვათ არა დამაკმაყოფილებლად. პირიქით ასე გვაკრიტიკებენ, ასე რომ თუ გნებოთ გავაგზავნოთ ამ თემაზე დისკუსია, რომ თქვათ ვირას ამბობ და ზაქარია, ბოდიში თქვენი პერსონალური განცხადებებით ან 2 წლის და ან წელიწად ნახევრის დაგვიანებით კარგად არ მახსენდება, მაგრამ აი ამ ტენდენციაზე ვსაუბრობ, რომ პრემიერით თუ იყავით უკმაყოფილოთქო, ეს გუნდს არ ეტყობოდა რამდენიმე ხნის წინ. აი ვიდრე ეს ბოლო პროცესები განვითარდებოდა, რამაც წასვლა გამოიწვია მისი. მხოლოდ ეს ვიგულისხმე. დიანა, თქვენ კვალიფიციური ჟურნალისტი ბრძანდებით და პრემიერის და ნებისმიერი გუნდის მუშაობის უკმაყოფილება დამოკიდებულია იმაზე, ხალხი კმაყოფილია თუ უკმაყოფილოა. თუ ხალხის უკმაყოფილება იზრდება, ბუნებრივია ხალხის წარმომადგენლებს, ანუ ჩვენ უნდა გქონდეს კრიტიკული დამოკიდებულება. თუ ხალხის კმაყოფილება პირიქით დადებითისკენ იზრდება, მაშინ უნდა ვიყოთ კმაყოფილი. ასე რომ ხალხის წარმომადგენლები, ანუ დეპუტატები ადეკვატურები უნდა ვიყოთ იმაზე, თქვათ საზოგადოებაში რა რეაქცია. ის რომ თქვათ საჯაროდ უმრავლესობის წევრები არ გამოდიან და არ აკრიტიკებენ მთავრობის ზოგიერთ წევრს, ეს უბრალოდ არ ნიშნავს იმას, რომ მთავრობის ყველა წევრი მოგწონს, ან ყველა წევრის გადაწყვეტილებას ვეთანხმებით. პირიქით არიან მთავრობაში 1-2 ისეთი მინისტრი, რომელიც ყველა ვარიანტში გასაშვებია და ქართული ოცნების უმრავლესობა ყოველთვის აჩვენებდა ასეთ მაგალითებს, ვინ უნდა გაეშვა, მაგრამ ისო ხმამაღლა არ ვლაპარაკობთ და თქვათ საჯაროდ არ ვაკრიტიკებთ, ეს უბრალოდ არ ნიშნავს იმას, რომ დღეს ფიქრობთ, რომ ვიღაც კიდევ ორია გასაშვები, ბატონ ზაქარია. მესმის ეს გუნდურობის პრინციპი. დღეს ფიქრობთ, რომ აი ამ ორის გარდა კიდევ ვინმე ორია გასაშვები, ან 3 ან 1?
Ჩვენ პირადი მოსაზრება რომ ფისობრივი ცვლილებებია გასტარებელი, იქიდან გამომდინარე რომ ეს პრემიერის პრეროგატივაა, ჩემი შეფასებით მე მგონი გასაგებ მინიშნებას ვაკეთებ, რომ იმ 12 მინისტრიან მთავრობაში თუ 14 მინისტრიან მთავრობაში ბევრია შესული, ბევრი ნიშნავს რომ 2-ზე მეტი. შესაძლებელია ყველა შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, არ მინდა შევიჭრათ ხვის პრეროგატივაში, ხვის თქო, ამით დავაკნინებთ საპარლამენტო მართლობის მოდელს და მე ვცდილობ დიანა ეს კულტურა შემოვიტანო ჩვენ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომ ყველა ჩვენ კომპეტენციაში ჩავეტიოთ. ყველა ჩვენი პრეროგატივის ფარგლებში მოქმედოთ, ოღონდ პასუხიც ამის ფარგლებში მოგვეთხოვოთ და არა ისე, რომ ზოგიერთი მინისტრის შეცდომაზე დეპუტატებმა აგონ პასუხი, ან ზოგიერთი დეპუტატის შეცდომაზე მინისტრმა აგოს პასუხი. ყველამ თავთავიანთ უბანზე, თავის საპასუხისმგებლო ზონაში აგონ პასუხი. ეს არის დემოკრატიული პასუხისმგებლიანი მთავრობის და ხელისუფლების დამოკიდებულება და არა ისე როგორც იყო, რომ ყველაფერზე აგებს პასუხს. ყველაფერზე აგებს პასუხს. ეს არის კომუნისტური მოდელი, რომელიც უნდა ჩაუბაროს წარსულს, ან ავტორიტარული მოდელი, როცა მონოლითური ხელისუფლების იდეით აღჭურვილი ეუბნებიან ყველაფერზე პასუხს. ყველაფერზე პასუხისმგებელი ვერ იქნება და არც უნდა იყოს. ბატონ ზაქარია, სწორედ იმიტომ რომ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ გრძნობელობა გვაქვს ხალხის განწყობაზე. აი ამ განწყობიდან გამომდინარე, თქვენ რას ფიქრობთ, დაკვეთა პრემიერის შეცვლა იყო მხოლოდ საზოგადოების და რასთან დაკავშირებით, აი მაინც უკითხვად მრჩება, ეკონომიკური ვითარება ეს გახდა სიღარიბის დონე, აი ეს გახდა მაინც მთავარი რის გამოც პრემიერს წასვლა მოუწია? პრემიერმა ბრძანა თავის განცხადებაში, რაც იყო მისი გადადგომის მიზეზები და რა თქმა უნდა უმთავრესი მიზეზი უკავშირდებოდა ქვეყანაში შექმნის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას. ანუ ეკონომიკა ვითარდება, მაგრამ ეს განვითარების შედეგები არ აისახება მოქალაქის, ქართული ოჯახების მდგომარეობას. და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გარშემო წარიმართა ცხარე დისკუსია, ცხარე კამათი. თვისობრივ ცვლილებებზე როცა ვსაუბრობ მე დიანა, მე ვგულისხმობ იმას, რომ მთავრობა თვისობრივად არის განსახლებელი, ეკონომიკური პოლიტიკა თვისობრივად არის შეცვლილი, საკადრო პოლიტიკა თვისობრივად არის გადასახედი, დამოკიდებულება მართლმსაჯულების და სხვა სფეროების მიმართ თვისობრივად არის შეცვლილი. ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენ გასაშვებთა სიაში მოიაზრებთ თია წულუკიანსაც. მე არ ვიჭრები კიდევ ერთხელ თქვენ კომპეტენტური ჟურნალისტი ხართ, ვთქვით რომ ზაქარია თქვენი მთავრობაა, თქვენ მართველი გუნდი ხართ. არ იჭრებით კი არა, უნდა შეიჭრათ და ყველაფერიც უნდა ქნათ თუ საჭიროა, არ ვიცი, რა ვიცი, აბა. რო არის ამიტომ მე უნდა მომისმინო და მე გეტყვი რაც არის სწორი და კონსტიტუციური, ხო? წარმოვიდგენს პრემიერი ამ ჯერზე, რადგან გადამახვევინეთ თემისგან ტექნიკურ მთავრობას, დავარქოთ ამას ტექნიკური დროებითი მთავრობა. მე ეს ტერმინი ვიხმარებ დღეს უმრავლესობის თომაზე, დროებითი მთავრობა, რომელიც თვისობრივად შეიცვლება მას შემდეგ, რაც კანონი შეიცვლება. აი, მოქალაქეებს რო გავაგებიოთ 7 დღიან ვადაში ჩვენ უნდა დავამტკიცოთ მთავრობის განახლებული შემადგენლობა. მაგრამ 7 დღიან ვადაში პარლამენტი ვერ ასწევს მთავრობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას. 7 დღეში კანონპროექტი ვერ განიხილა და ვერ მიიღებს 3 მოსმენით. ამიტომაც ჯერ იქნება ტექნიკური ან დროებითი მთავრობა დამტკიცებული, შემდეგ იქნება წარმოდგენილი უკვე განახლებული მთავრობის შემადგენლობა მთავრობის შესახებ კანონში. მოგეხსენებათ, რომ ამ სისტემით მთავრობის შემადგენლობაში ცვლილება, რომელიც სამინისტრო დარჩეს, რომელიც სამინისტრო უნდა შეერწყას და ასე შემდეგ, კანონის დონეზე განიხილება, ან პარლამენტის ჩარევით განიხილება. ამიტომაც მთავრობა პრემიერ-მინისტრის სახით წარმოგვიდგენს თავის მოსაზრებას, რომელიც სამინისტრო მისთან მიაჩნია, რომ შერწყმული უნდა იყოს, მან დღეს დაასახელა ციფრები, 14-დან დავალ 11 სამინისტროზეო. მე გამოთქვი ჩემი სუბიექტური მოსაზრება, ხომ არ შემოვიფარგლოთ 12 სამინისტროთი, ან 12 სამინისტრო და ერთი პრემიერ-მინისტრი, ეს იყოს შემდგარი მინისტრთა კაბინეტი და შესაბამისად აი ეს გუნდი სავარაუდო ჩვენი გათვლებით 15 ივლისამდე სრულად განახლებული შემადგენლობით, სრულად განახლებული პროგრამით შეუდგება საქმე. გასაგებია. ბატონ ზაქარია, გულდასმით გისმენთ ხოლმე, თქვენ კი არა, ყველა რესპონდენტს მე უსმენ გულდასმით, რომ რამე არ გამომეპაროს. ჩვენ საუბრობდით, თქვენ საუბრობდით უფრო სწორად ეკონომიკურ რაღაც ტენდენციები იყო დადებითი, მაგრამ ეს ხალხის და მოსახლეობის დონეზე არ აისახებოდაო, როგორც მთავარ ფაქტორზე, რის გამოც პრემიერს მოუხდა სახლში წასვლა. მე ივანიშვილის რამდენიმე წლის წინანდელი ერთი კომენტარი ვნახე ასეთი,
ხეჭეჭურს 13 წელი უნდა რომ ნაყოფი მიიღოს, ეკონომიკა ხეჭეჭურზე რთულია, ამიტომ 10-15 წელი სჭირდება ჩვენს ქვეყანას რომ ნორმალურ ქვეყანას დაემსგავსოსო. აი ხეჭეჭურზე და ეკონომიკაზე მეტი მოსთხოვეთ გიორგი კვირიკაშვილს, რა პარამეტრებით მიუდექით მას, რა უნდა ექნა 2 წელიწადში, მით უმეტეს თუ საქსტატის მონაცემებს ჩავხედავთ, ეკონომიკაც, იმპორტიც, ექსპორტიც, ტურიზმისგან შემოსული თანხებიც, ეს პარამეტრები არის გაზრდილი. ხოლო UNICEF-ის კვლევის გარდა ხომ არსებობს თქვენს მიერ დაფინანსებული უწყებების კვლევებიც? რა თქმა უნდა, სწორი ხართ, არავინ არ აფასებს გიორგის საქმიანობა წარუმატებლად, ვერ იტყვის პატიოსანი მოქალაქე და დეპუტატი, რომ გიორგის საქმიანობა იყო წარუმატებელი. გიორგის დროს 2.5-ვარჯერ გაიზარდა მთლიანი შიდა ეკონომიკის ზრდა და შესაბამისად 2%-დან ლამის 6%-მდე გვაქვს შიდა პროდუქტის ზრდა ყოველთვიური მონაცემის სახით. გიორგის დროს მოხდა ლარის დევალვაციის შეჩერება, გიორგის დროს მოხდა ინფლაციური პროცესების შეჩერება, გიორგის დროს მოხდა დაიწყო ლარიზაციის პროგრამა, ანუ არავინ არ აფასებს გიორგის საქმიანობას უარყოფით და ეხლა ნუ შევქმნით სიტუაციას, რომ გიორგი კვირიკაშვილი გადააყენა უმრავლესობამ. გიორგი კვირიკაშვილი გადადგა იმ გიორგი კვირიკაშვილი გადააყენა პარტიის ლიდერმა, მაშინ ამ ფორმულირებაზე შევჯერდეთ. ვერ გავიგე დიანა ბოდის ვიხდი. მაშინ ამ ფორმულირებაზე შევჯერდეთ, რომ კვირიკაშვილი გადააყენა პარტიის ლიდერმა, უпростоრად გადადგა პარტიის ლიდერის განწყობების შესაბამისად. არა, გიორგის უყური დაუგდეთ, მან ორი მიზეზი დაასახელა, რის გამოც მიიღო გადაწყვეტილება გადადგომის თაობაზე. ეს არის შეუთანხმებლობა მთელ რიგ საკითხებში პარტიის თავმჯდომარესთან და მეორე ასთან განსხვავებული დამოკიდებულება მთელ რიგ საკითხებში საპარლამენტო უმრავლესობის გუნდთან. ეს ორი მიზეზი დაასახელა მან. ასე რომ ამ შემთხვევაში ყველაფერს მუდავაბრალეთ ბიძინა ივანიშვილს, ისევე როგორც ყველაფერში თავში არ არის საპარლამენტო უმრავლესობა. ანუ აქ იყო ორივე მიმართულებით. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გიორგიმეს გულწრფელად თქვა თავის განცხადებაში. მადლობა. ბატონ ზაქარია, დაგემშვიდობებით, ბევრი სტუმარი ყავს კიდევ, არ გვაქვს ამდენი დრო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენს ეთერში, პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. გია ნოდია არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. ბატონ გიას მივესალმები. მოდით ერთად შევაფასოთ. თქვენ რა გაიგეთ, რატომ წავიდა კვირიკაშვილი, რა პრინციპით შეირჩა ბახტაძე, ყველა კითხვაზე, რომელიც ასეთი მასშტაბის ცვლილებებს მოყვება ხოლმე, თქვენ მიიღეთ თუ არა, როგორც ერთმა დაინტერესებულმა მოქალაქემ და ექსპერტმა პოლიტიკის საკითხებში თქვენთვის საჭირო ინფორმაცია. პრემიერ-მინისტრს ჩვენს რეალურ პოლიტიკურ სისტემაში აქვს ძირითადად ორი ფუნქცია, ერთი ეს არის მენეჯერი იყოს, მიმდინარე პოლიტიკის წარმმართველი იყოს, პარტიის, დღეს უკვე პარტიის ლიდერის მანამდე, ასე ვთქვათ, არაფორმალური ლიდერის მიერ განსაზღვრული პოლიტიკის პარგლებში და მეორე ფუნქცია აქვს, ერთგვარი მეხამრიდის ფუნქცია, რომ როდესაც ხალხის უკმაყოფილება გაიზრდება, შეიძლება გადააყენო პრემიერი, დაიწყო საუბარი, რომ ხდება განახლება, შეცვალო რამდენიმე მინისტრი მასთან ერთად და ამით ხალხს რაღაც იმედი გაუჩინო, რომ რაღაც სუდი თუ იყო, ის ძველი პრემიერის ბრალი იყო და არა მთლიანად პოლიტიკური გუნდის. ანუ პრემიერის პოზიცია ქვეყანაში იმისთვის არსებობს, რომ ის დროდადრო შეიცვალოს და განახლების და რეფორმირების, ასე ვთქვათ, ასოციაცია შექმნას და არიდოს პასუხისმგებლობა სხვა პირებს. ასე უყურებთ თქვენ დღევანდელ რეალობას. ასეთ შთაბეჭდილება იქნება, რა თქმა უნდა, ალბათ სხვა პრეტენზიებიც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს, გიორგი კვირიკაშვილის მიმართ, უკვე რამდენიმე თვეა იყო საუბარი, რომ რაღაცნაირად წყალი შეუდგა მას. როგორც ჩანს, მისი მენეჯმენტი ან მის მიერ, ასე ვთქვათ, შიდაპარტიული საკითხების მოგვარება, როგორ აგვარებდა ის შიდაპარტიულ საკითხებს, ეს ამით კმაყოფილი არ იყო ბიძინა ივანიშვილი. ცხადია, რომ პარტიის შიგნით დაიწყო დაპირისპირებები და როგორც ჩანს, ეს დაბრალდა კვირიკაშვილს ერთგვარად, მაგრამ იმ ვითარებაში, როდესაც ეს გადადგომა მოხდა, ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილება შეიქმნა იმისა, რომ ეს მან შეასრულა მეხამრიდის ფუნქცია, ანუ აშკარად
აი პრაქტიკულად ბიძინა ივანიშვილის ფორმალური დაბრუნების შემდეგ პოლიტიკაში აპრილის ბოლოდან მაისის განმავლობაში და ივნისის პირველ ნახევარში ჩვენ ვიხილეთ განსაკუთრებით ფართო საპროტესტო გამოსვლები, აშკარად გამოჩნდა, რომ ნდობის კრიზისი აქვს ხელისუფლებას და ამ ფონზე იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. თუ პარალელი იქნა მიღებული ბატონგია, მაგრამ ამის გამო თუ იქნა, იმიტომ რომ ეს ძალიან ბუნდოვანია. ეს ალბათ გამოაჩენს ყველაფერს კარგად ის თუ ვინ შეიცვლება მთავრობაში. თუ ის მინისტრები, ვისთანაც არის ეს პროტესტი ასოცირებული ირიბად, ისინი არ წავლენ, ეს ნიშნავს, რომ ეს უბრალოდ მიზეზად იქნა გამოყენებული. სწორია ასე მსჯელობა ამ ლოგიკას ეთანხმები? როდესაც ჩვენ ვიცით რომ რეალურად გადაწყვეტილებას იღებს ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ მხოლოდ შეიძლება ვივარაუდოთ რა არის ნამდვილი მიზეზი. პარტიის წარმომადგენლები ბატონმა ზაქარიამაც აღნიშნა ეს ყოველ შემთხვევაში იმიზეზებენ თუ მიუთითებენ ხალხის უკმაყოფილებაზე, როგორც ერთ-ერთ მიზეზზე. შესაბამისად, ყოველ შემთხვევაში მათ როგორც მინიმუმი უნდათ გამოიყენონ პრემიერის შეცვლა იმისათვის, რომ ეს ხალხის უკმაყოფილება რაღაცნაირად შეამცირონ, მაგრამ ჩვენ არ ვიცი და მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის თავში რომელ მიზეზს ჰქონდა მეტი წონა. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ის ისედაც აპირებდა კვირიკაშვილის გადაყენებას, მაგრამ ახლა ამ მომენტში ამ გადაყენებამ შეიძინა აი ამ მეხამრიდის ფუნქციაც. ბატონგია, თქვენ სრულიად დარწმუნებული ხართ, რომ განწყობებს გუნდში ივანიშვილი ქმნის, ტონის მიმცემია ის განწყობების, იმიტომ რომ მისი უარყოფითი დამოკიდებულების კვალდაკვალ უმრავლესობის გუნდიც ასევე განეწყო პრემიერის მიმართ, უკვე ყოფილი პრემიერის მიმართ და ისინიც კი ვინც გუშინ მას უდიდესი წარმატების ავტორად მიიჩნევდნენ, აი წასვლის წინ დღეებში ან წინ ან მეორე დღეს კრიტიკით გამოირჩეოდნენ მოქმედი პრემიერის მიმართ. მე მგონი ეს ზოგადი სურათიდან ჩანს, არა მხოლოდ კვირიკაშვილის გადადგომის რაღაც დეტალებიდან. კვირიკაშვილმა ღიად თქვა, განსხვავებით მისი წინამორბედი წასული პრემიერისგან ღარიბაშვილისგან, რომ მისი ძირითადი მიზეზი იყო მისი წასვლის სწორედ პარტიის ხელმძღვანელთან ასთა სხვადასხვაობა, ანუ პრაქტიკულად გვითხრა, რომ ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნით წავიდა, ასე შეგვიძლია ვთარგმნოთ ეს ნათქვამი. ეს არ გამორიცხავს იმას, რომ გუნდის რაღაც ნაწილიც უკმაყოფილო იყო მისი პრემიერობით, ნებისმიერი მეფის კარზე არის ინტრიგები და ბიძინა ივანიშვილის კარზეც არის ინტრიგები, ვიღაცას მოსწონდა კვირიკაშვილი, ვიღაცას არ მოსწონდა, ვიღაცას უნდოდა მისი დამხობა, ასე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება, რომ ივანიშვილს ეკუთვნის, მე მგონი ეს სრულიად ცხადია. ბატონგია, პრინციპი, რითაც იქნა შერჩეული, კი მეხამრიც უწოდებთ, მაგრამ ბოლო კითხვა მაქვს ასეთი. ამის მიუხედავად ის ქვეყნის ლიდერია. არა მხოლოდ ეს არ არის საპრეზიდენტო რესპუბლიკის პრემიერი, ეს არის საპარლამენტო რესპუბლიკის პრემიერი, რომელიც გაცილებით სხვა მნიშვნელობას ძენს ამ პოზიციას ქვეყანაში. რა პრინციპით შეირჩა ოცნების მეოთხე პრემიერი? თქვენ რაც თქვით, ეს სწორია კონსტიტუციურად, რა თქმა უნდა, ასე კონსტიტუცია მოითხოვს, რომ ასე იყოს, ანუ უმაღლესი თანამდებობის პირი იყოს პრემიერი, მაგრამ რეალურად პრემიერი, არც ერთი პრემიერი არ ყოფილა უმაღლესი პოლიტიკური ლიდერი, ყველა გულისხმობდა ამას და ან პირდაპირ ან ირიბად ამბობდნენ მათ შორის. პირდაპირ არ ამბობდნენ, მაგრამ ირიბად ამბობდნენ ამას ქართული ოცნების წარმომადგენლებიც, რომ საბოლოო გადაწყვეტილების მიმღები არის ბიძინა ივანიშვილი, ხოლო პრემიერი არის მენეჯერი, რომელსაც პრაქტიკულად ნიშნავს ბიძინა ივანიშვილი. ასე რომ მისი თვისებები, რითაც ის არჩევს პრემიერს, არის როგორც ჩანს, მენეჯერული თვისებები რაღაცნაირი, ანუ მას იმედი აქვს, რომ ის ასე ვთქვათ, ყოველდღიური მმართველობის საქმეს გაუძღვება, მაგრამ მეორე მხრივ ერთგულება და ამ ერთგულებაში როგორც ჩანს იგულისხმება, ზედმეტი საკუთარი პოლიტიკური ამბიციის არ ქონა. არც ერთი ეს ფიგურა არ იყო
პოლიტიკურად მნიშვნელოვანი, საკუთარი პოლიტიკური პროფილის და სახის მქონე, მანამდე სანამდე პრემიერი იყო და პრემიერობის დროსაც მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი აზროვნებით, ინიციატივებით არ გამოირჩეოდა. მე ვგულისხმობ წინა ორ პრემიერს. ნუ არც მამუკა ბახტაძეს საერთოდ ნაკლებად ვიცნობთ როგორც ლიდერს, მაგრამ ნუ როგორც ჩანს რაღაც მიზეზების გამო ნუ ამ ეტაპზე ბიძინა ივანიშვილი მას ენდობა და ჩათვალა რომ აი ეს ორი რამე რაც თქვი ყველაზე კარგად არის მასში შეხამებული, ანუ შეუძლია მიმდინარე საქმეების გაძღოლა, მაგრამ პოლიტიკურ პრობლემებს არ შექმნის ზედმეტი ამბიციურობით. ხო, ისე ახალგაზრდა კაცია და ისე გოროზად გამოიყურება, შესაძლოა სადმე ამ ამბიციებიც ჰქონდეს. ნუ ამბიციები ისეთი რამეა, რომ ადამიანს გაეღვიძება პრემიერ-მინისტრი რო დაერქმევა, ძალაუნებურად გაეღვიძება ამბიციები, ასე რომ ნახოთ რა თქმა უნდა როგორ წარიმართება ბატონი მამუკას კარიერა, მაგრამ დავინახეთ რომ 3 წლამდე ვერც ერთმა პრემიერმა ვერ გაძლო. გასაგებია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიანოდიას რეკლამის შემდეგ ჩვენ სოფო ხორგუანს მოусმენთ და გადაცემის ბოლოს ანი მიროტაძეს. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია სოფო ხორგუანი იურისტი მასთან ვიწყებთ საუბარს სოფო მოგესალმებით მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად თქვენთვის თუ იყო ყველაფერი გასაგები რა პრეტენზია ჰქონდა პარტიის ლიდერს და ზოგადად გუნდს პრემიერთან და რა კრიტერიუმებით შეირჩა ახალი პრემიერი მოგესალმებით, მადლობა რომ დამიძახეთ და გაინტერესებთ ჩემი აზრი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩემამდე საუბრობდა ბატონი გიანოდია უდასტურებმა ჩემ პატივისცემას, პრაქტიკულად მის ყველა შეფასებას ვეთანხმები, ამიტომ დამატებით ვერაფერს ვერ დავამატებ. მე თან რაც შეეხება ჩვენ აქაც თქვენს ეთერში რამდენჯერმე მithქვამთ, რომ რჩევაც კი მიმიცია, რომ დაახლოებით 1-2 თვის წინ რომ ახალი პრემიერი წარმოადგინეთ. თქვენ გჭირდებათ ახალი პრემიერი, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა, რომ მას უფრო ადრე და ესეთი ცოტა არასასიამოვნო საყურებელი ფორმით არ მომხდარიყო პრემიერის გადაყენება აი რა იყო უსიამოვნო სანახავი ამ პროცესში სოფო აი სად რა არ გესიამოვნათ მოკეთ რა ნაწილი იყო გამაღიზიანებელი ამ პროცესში აი დასაც ახლა თქვენ ყვებით ხო თქვენ თვითონ ყვებოდით ახლა რომ ჯერ თითქოს აი ყოველას მოსწონდა მე როცა არ მოსწონდათ ბევრი მოკეთ არ არის სასიამოვნო პრინციპში მაგრამ ეს არის თქვენი საქმე ჟურნალისტების უნდა გვაჩვენოთ რეალური სახე იმ ადამიანების ვისაც აქვს პრეტენზია რომ ჩვენ სახელმწიფოს მართავენ. ამიტომ მართ ახლა როგორ თქვენ მოგესიამოვნოთ თქვენ მოგეწონათ ეს მთელი ფორმატ თუ ეს როგორც ჩაიარა. დარჩა კი ზაქარია იყო ქუცნაშვილი ჩვენი პირველი სტუმარი ის წინააღმდეგობას მიწევდა ასე არ იყო მაგრამ მართლა დარჩა შტაბეჭირება რომ ვიღაცამ აიცრუა გული კვირიკაშვილზე და ამის ეს თქვათ ამას აყვა გუნდი განწყობით და ის სულ 2 დღეში ის პრემიერი რომელსაც წარმატების სიმბოლოდ გვისახავდნენ გააკრიტიკეს ასე ჩანდა ყოველ შემთხვევაში. ნუ ეს რასაც ხედავთ ახლა მე დიდი ხანია არ ვიცი ახლა ვინ როდის აიცრუა გული მე მგონა დიდი ხანია ეს გულის აცრუება დიდი ხანია მოხდა თუ თქვენ მაგას გულისხმობთ რომ პრეტენზიები კვირიკაშვილის მიმართ რაღაც ახალია მე ასე არ ხედავ. ჩემთვის ახლა გაცილებით მნიშვნელოვანია რა იქნება ამ დღეებში რასაც უყურებ და რა პრეტენზიაც მაქვს და რა პრეტენზიაც დამიგროვდა ამ ხნის განმავლობაში. როცა აკეთება მაინც და მაინც აქცენტი რომ სამართლებრივი ანუ მარცხაჯულების პრობლემა იყო ასე არის რომ ისეთი სერიოზული, რა თქმა უნდა ეს პრობლემა არის, მაგრამ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ყოფილიყო, მაშინ არ დაიშლებოდა პროტესტი, არ წავიდოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიდექით, წლობით, თვეებით ვიდექით არ განულებულა. დღეს მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს არის პერსპექტივის პრობლემა. მხვალ სადო არ გაჭირვება, გაცილებით მეტი გვინახავს და ტერორის მეტი გვინახავს, მაგრამ უზრებდით. მთავარი პრობლემა რაც არის დღეს, სახელმწიფო უნდა გახდეს ხილვადი. სახელმწიფოს უნდა იყოს მშვიდობა და სტაბილურობა და მე ამ მშვიდობის და სტაბილურობის დაცვა უნდა მიღირდეს, იმიტომ რომ მე განათლება მივიღო და ჯანდაცვა მქონდეს, გავითარდე პერსპექტივა. დღეს თავარ პრობლემას რასაც ხედავ, ეს არის პერსპექტივის განცდა მქონდეს, რომ კი დღეს შეიძლება არ ვარ დავხენილი, მაგრამ ხვალ უკეთესი მექნება და ზე კიდე უკეთესი. ეს განცდა უნდა გამიჩნიოს სახელმწიფომ. კვირიკაშვილის პირობებში აი ესეთი სტაბილურობის და პერსპექტივის განცდის დანახვა იყო, ვთქვათ, შეუძლებელი. სწორედ ამას ვაპარაკობ, სწორედ ამას ვაპარაკობ, რომ მე გამოჩნდა კიდეც, ხო, როდესაც აი ესე იოლა
რეალურად შეგიძლია წახვიდე ასეთი, ანუ როცა ნახეთ როგორი პრობლემა დავინახეთ ყველამ, რომ შეიძლება სახელმწიფო ხილვადი არ არის, ხო? სადღაც რაღაცა ტიპის პრობლემა არის, ხო? მარცხაჯულება არის, ეკონომიკა არის, განათლება, პერსპექტივის განცდა უნდა გამიჩნიოს და მე რატომ მინდა ამაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ რასაც მოვისმინე ახლა დღეს რო გაკეთა განცხადებები, რომ სახელმწიფო უნდა შეიცვალოს მინისტრებიო, ხო? ანუ სამინისტროები. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამე და ეს კარგია რომ ფორმალურად არ კეთდება, ანუ თქვენს რომ ეხლა ვინც ვართ ორი მინისტრი იცვლება პრაქტიკულად დანარჩენები, ანუ რეალურად მოკლედ მე შევცვლით მინისტრებს მას შემდეგ როცა უკვე შეიცვლება მინისტრთა კაბინეტი, ძალიან მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ იმაზე ეს ცვლილებები როგორ უნდა გახორციელდეს. შეიძლება რაღაცა პერიოდის წინ ფორმა იყო მნიშვნელოვანი, ანუ ფორმაზე უფრო მეტი აქცენტი შეიძლება რომ კეთდებოდა, იყო სწორი იმ თვალსაზრისით რომ ნუ კაი გახსოვთ რომ სამი ტელევიზია იყო მხოლოდ ამ სამ ტელევიზიაში ვუყურებდი რაღაცას და ეს მუშაობდა. დღეს როცა ამხელა თავისუფლება გაქვს, იმ ფორმით ვერ მართავ. დღეს გაცილებით მეტი მნიშვნელობა უნდა მიენჭო შინაარს. როცა მეუბნები რომ მე შევა სახელმწიფოს პრობლემა სად არის? ხელისუფლება უნდა მელაპარაკოს. ამ ხელისუფლების პრობლემა, მთავარი პრობლემა არის კომუნიკაცია. ის არ მიხსნის. მან უნდა მითხრას, კი შენ დღეს გიჭირს, მაგრამ ამისთვის აი ამას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ. მე წავიღე მილიარდი ინფრასტრუქტურაში, გზებში და აქ სწორად უნდა დაიხარჯოს ფული. შენ პრეტენზია გაქვს, რომ არასწორად იხარჯება ფული. მე მოქალაქე შეიძლება მქონდეს ეს პრეტენზია, რომ სადღაც რაღაც არასწორად კეთდება. სწორედ ამას გეუბნებით, როდესაც შენი მართლობა რა პრეტენზია მქონდა. არა და სოფო უკაცრავად, არა და კომუნიკაციაში მთავრობას მთელი ეს ვთქვათ სერიოზული ჯგუფები ეხმარება საზოგადოებასთან და აი კომუნიკაციის დარგში არსებობენ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ მთავრობასთან. სხვათა შორის კალაძე საუბრობდა იმედის ეთერში, ასეთ რამეს ამბობდა, რომ პიარი ვერგიშველი შენ უნდა იყო აქტიური და კი, სწორედ ამას ვაპარაკობ, სწორედ ამას. აი რაშია პრობლემა, პიარში თუ ინერტულობაში? არა, მოდით აიცით რა, პიარი ხო რაღაცა განსაკუთრებული ეფემერული ცნება არა, საზოგადოებასთან კომუნიკაცია არის. მე ხო არ ვაპარაკობ პიარშიკების პრობლემა მაქვს თქო. მე ვამბობ, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაციის პრობლემა აქვს. სწორედ ეს არის, ან მე რომ პიარშიკს დავალება უნდა მივცე, უნდა ვიცოდე რა დავალებას ვაძლევ, რას ვეუბნები. ამას უნდა ამიხსნას, სახელმწიფო უნდა მელაპარაკოს, უნდა მითხრას, რომ კი დღეს ასეთი პრობლემაა, მაგრამ იმიტომ რომ ეს ასე ხდება, ანუ კომუნიკაციის პრობლემაა, უნდა ამიხსნას, ჩვენ არა ვართ რაღაცა ისეთი, რომ ვერ ვიტანთ, ვერ გავიგებთ, ან საზოგადოება და ესეც კიდე რა ძალიან ვთხოვ, დიანა, ყოველთვის შეახსენე, ეს ჩემი თხოვნა იქნება, რომ გავგზავნოთ ჩვენი პოლიტიკოსებიც მოსახლეობას მოგვეძახიან, მოქალაქეები დაგვიძახონ, როგორღაც შეეგუონ ამას, რომ აღარა ვართ მოსახლეობა, მოქალაქეები ვართ და კითხვები გვაქვს და კითხვებზე პასუხები გვინდა. და აქ არა რაღაცა სუბიექტური, რაღაცა ან ვიღაცას ან ვეპრანჭებით, ან ვიღაცას უჩხიკინებ, ან პოლიტიკური ის ამ აქვს რაღაცა პრეტენზია. ესე იგი, ფიქ ეს არის თქვენი პირველი რჩევა ან დაკვეთა მომავალი პრემიერისადმი, რომ ამ ყველაფერი აგვიხსნას კარგად. შენ როდესაც გააკეთებს აქცენტს, ან მეუბნება რა მაგალითად, ეხლა მოვისმინე, რომ საერთო აღსრულების სამინისტროს გაუქმებაზე ვლაპარაკე. რატო ყველაზე მთავარი პრობლემა საერთო აღსრულების სამინისტროა? თუ რატო კეთდება შემცირება? იმიტომ რომ ნაკლები ხალხი და ვერ მივხვდი რაზე ელაპარაკი. რატომ უნდა ან მაგალითად რა ის ბადრაგი უნდა შეამცირონ თუ იქ თანამშრომლები უნდა შეამცირონ? თუ მთავარი პრობლემა საერთო აღსრულების სამინისტრო არის. რატომ? ანუ შენ მიზანი რა არის? ანუ ცოტა სამინისტრო მქონდეს, რისთვის უნდა მქონდეს? ჯერ უნდა მითხარ რა. ძირა მთავრობა, რომელიც შეთაშორის ისეთივე მემარჯვენე ხედვა არის, გამოც კრიტიკაშულს აკრიტიკებს. ერთი მხრივ მემარჯვენეა, მეორე მხრივ ბანკებს უტევდა მეტრეგულაციას ამბობ, ამიტომ მე მინდა გავიგო, ჩვენ შეგვიძლია გაგება. არა გვაქვს პრობლემა, რომ გაგვიხსნან, რომ დაგველაპარაკონ და გითხრან, ბევრ რამეს გავიგებთ. ამიტომ არის სწორად ვფიქრობთ, რომ ბახტაძეში არის ეს უნარები, რამდენიმე საჯარო გამოსვლა ვნახეთ, ახლა ორი ბრიფინგი მინიმუმ არის ეს უნარები, რომ მან კარგად ახსნას ყველა ნაბიჯი საზოგადოებამდე მიიტანოს მისთვის გასაგებ მისაღებ ენაზე და ასე შემდეგ. ხო, სწორედ ამას ვამბობ, ანუ ეს ერთ-ერთი პრობლემა არის, როდესაც ჭირს შეფასება. ამიტომ ამბობ, მოდით შევხედოთ, ჯერ როგორი ფინანსთა მინისტრი იქნება და მე წარმომიდგინეთ პრემიერად, ეს იყო ჩემი როგორც მოქალაქის თხოვნა, იმიტომ რომ მე მიჭირს შევაფასო როგორი იქნება ეს, იმიტომ რომ გამოვა ეხლა ვარაუდებს ელაპარაკებ, არა ასე იქნებს, ავარაუდოთ, გამართებს, არ გამართებს. მე როგორ გიხარ, ძალიან მიჭირს მისი შეფასება, მისი შესაძლებლობების შეფასება. ამიტომ ფრთხილად უყურებ ამას. მე შემიძლია ვურჩიო და ვუთხრა, რომ ასე იქნება, როდესაც ის ამიხსნეს, ჯერ უნდა იყოს იდეა. ამ იდეის
შესაბამისად აშენებს სისტემას და სისტემაში მერეძებს სათანადო ადამიანებს, რომ ეს მიიღო შედეგად, რაც შენ თავიდან თქვი. ამიტომ უნდა მითხას, მცირე თავრობა კი არ უნდა იყოს იდეა უნდა იყოს, რომ პერსპექტივა გამიჩინოს. მე მოქალაქეს უნდა მიღირდეს ამ ქვეყანაში მშვიდობა. სახელმწიფო უნდა მიღირდეს. აი იდეად რამდენად გამოდგება არ ვიცი, მაგრამ პოლიტიკური ამოცანა ასეთი აქვს ამ გუნდს, რომ რაღაც ძალიან მაღალი ხარისხის დემოკრატია გვაქვს და დაბალი ეკონომიკა და უნდა გავასწოროთ ეს უთანაბრობა. ოღონდ დემოკრატია კი უნდა ჩამოწიონ, ეკონომიკა უნდა ამოვიდეს. მშვენიერია, მე ძალიან მომწონს ეს და საინტერესო შეფასება, ამიტომ ადამიანების ცხოვრების დონე უნდა აიწიოს. როცა მეუბნები განათლებაზე, მე მაინტერესებს რას გულისხმობ განათლებაზე. ამიტომ თავარი ის კი არ არის თავრობა შემიმცირო. მიზანი ეს კი არ უნდა იყოს მცირე მთავრობა. მიზანი უნდა იყოს კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სახელმწიფო უნდა გახდეს ხილვადი. მე უნდა მიღირდეს კანონმორჩილება. მე უნდა მიღირდეს, რომ ვიყო კანონმორჩილი, იმიტომ რომ თუ ვიქნები კანონმორჩილი და სხვაზე უფრო მეტად კანონმორჩილი, მე მეტი პერსპექტივა მექნება ამ ქვეყანაში. და არა თუ გავძრები, გამოძრები, მივდგები, მოდგები, რაღაცას ვიზამი, ტენდერს ჩავაწყობ, რაღაცას იქ ვიღაცას შევეკვრები, ასე უკეთესად მოვიწყობ ცხოვრებას, ეს არ მინდა. ნებისმიერ ადამიანს ურჩევნია იყოს, როგორ გიხართ, კარგი. არავის არ უნდა იყოს რაღაცა, როგორ გითხართ, ზოგადად სინდისთან გინდა ყველა ადამიანს ურჩევნია სინდისთან მართალი იყოს და მე მინდა, რომ იდეა იყოს ეს, რომ ქართული ოცნება თავის დროზე როგორც შექმნა, როგორც ამერიკული ოცნება, რომ მაქსიმალურად თანაბარი პირობები შეგვიქმნა, რომ რაღაცას წარმატებას მივაღწიოთ. მე მჭირდება, რომ კანონმორჩილება გახდეს პოპულარული. მე მასაც უყურებ, როდესაც კანონმორჩილება ყველაზე დიდი პატრიოტიზმი. ამას ვამბობ, რომ დღეს გასაგებია და გჭირდებათ მეტი კომუნიკაცია მთავრობის წევრებიდან საზოგადოებას და საკუთარ მოქალაქეებთან იმისთვის, რომ ნებისმიერი ნაბიჯის სისწორეში დაგვარწმუნონ. დიანა, აქ არ კიდევ ერთი თემა. მე მინდა უთხრა მათ, რომ მესმის, რომ მათ არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება. ვის აქვს დღეს აქ ისეთი პოლიტიკური გამოცდილება, რაც გვინდა. ჩვენ დღეს ვსწავლობთ რეალურად. მე 23 ათეულია, რაც რაღაცა სახელმწიფოს ვცდილობთ, რომ დავამსგავსოთ. მე მესმის, რომ მათ ეშინიათ საჯარო ცხოვრებას, იცი დიანა, ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. ვიღაცა გაგლანძღავს, ვიღაცა შეგაქებს, უნდა შეეგუონ, რომ შეცდომებს დაუშვებენ. შეიძლება კომუნიკაციაში შეცდომა დაუშვან, შეიძლება ვიღაცამ იხუმროს, რაღაცა ქუბები გააკეთოს, რაღაც, მაგრამ მე საშიში არ გველაპარაკეთ. ჩვენ ერთად ვსწავლობთ, ჩვენ ვსწავლობთ მოქალაქეობას, თქვენ ვსწავლობთ პოლიტიკოსობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია. დიდი მადლობა სოფოს დავემშვიდობები მას და ანი მიროტაძესთან გადავდივართ, ის შენების მოძრაობას წარმოადგენს. ანი, მოგესალმები, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. დავით უსუფაშვილმა დღეს ასეთი კომენტარი გააკეთა, რომ ასე სახაჭაპურეც კი არ იმართება, არათუ სახელმწიფო. მე როგორც მივხვდი, მას თავარი პრეტენზიები აქვს, რომ ეხლა ფორმალურად დავამტკიცოთ მთავრობა, შემდეგ ნამდვილად დავამტკიცოთო და როგორც უსუფაშვილი ამბობს, თუ ის სრულებები არ შევა სტრუქტურის ვთქვათ ოპტიმიზაციას რაც ეხება ძალაში ან თუ მთავრობა არ გამოიცვლება ასე სახელდახელოდ დამტკიცებული ნამდვილი მთავრობა შეიძლება შეგვჩეს მოკლედ ამ ხარვეზზე საუბრობდა თქვენც გრჩებათ თქვენი ლიდერის მსგავსად შტაბ-ეჭდილება რომ რაღაც კანონთან რამე შეუსაბამობაა მოგესალმები დიანა და მივესალმები მაყურებელს მე შეგახსენებთ რამდენიმე თვის წინაც განხორციელდა ცვლილება თქვენ გახსოვთ როდესაც რამდენიმე სამინისტრო გაუქმდა გულისხმობ მაგალითად გარემოს დაცვის სამინისტრო და ევროინტეგრაციის სამინისტრო გახსოვთ და მაშინ ცოტა სხვაგვარად მოხდა მინისტრთა კაბინეტის წარდგენა ენერგეტიკა შეუერთდა ეკონომიკას სოფლის მეურნეობა და გარემოს დაცვა ეს მოხდა ამ პარლამენტის რეალობაში და მოხდა სულ რამდენიმე ხნის წინ მგონი ერთი წელიც არ არის გასული ანუ იმის გამოცდილება რომ თქვა წარედგინა ის გუნდი რომელიც 3 კვირის შემდეგ უნდა წარადგინოს ბატონ მამუკას ცხადია მის შესაძლებლობა ჰქონდა მაგრამ ალბათ საქმე არის შემდეგში რომ იქ არიან ეგრეთ წოდებული გაჯიუტებული მინისტრები რომელთაც არ უნდათ წასვლა მე არ ვიცი ცხადია ვერ და თუ ორი სამინისტრო უნდა შეერწყას ერთმანეთს და მას ერთი მინისტრი უნდა ყავდეს ცვლილებების შესაბამის ცვლილებების გარეშე როგორ წარადგენდა ანუ სამართლებრივად მოუხდათ ამის გაკეთება რა მესმის მაგრამ ზუსტად ასე მოხდა თქო მაშინაც ზუსტად მაშინ როდესაც წარადგინა გიორგი კვირიკაშვილმა და მე მოხდა სამართლებრივად ამის გასწორება ანუ ეს გამოცდილება მათ აქვთ ამის თქმა მინდა თუ მაინც და მაინც ამის გამოყენება უნდათ მაგრამ დაუბრუნდები იმ თემას რომ მე მაინც ვფიქრობ რომ საქმე არის იმ დროის მოგებაში რომ ის მინისტრები რომელთა გაშვებაც ალბათ ობიექტური რეალობიდან გამომდინარე დგას დღის წესრიგში იმიტომ რომ საზოგადოების დაკვეთა არის როგორც ჩანს მათ არ უნდათ საკუთარი პოზიციების დათმობა. ამას ჩვენ დავინახავთ უახლოეს მომავალში, მაგრამ პრემიერი წავიდა ქალბატონო ანი და რომელი მინისტრია ისე გაჯიუტებული რომ ვერ ხსნიან. მედია
მედიაში ხომ არის მედიაში არის გაჩენილი გარკვეული ინფორმაციები, მხოლოდ წულუკიანზე არა, კიდევ ვიცი ერთი გვარი, რომელსაც ხადი არ დავასახელებ, იმიტომ რომ კულუარული ინფორმაცია არის, მაგრამ ალბათ გაირკვევა ეს ყველაფერი რამდენად სწორად იქნება, არ გულისხმობ გახარიას, იმიტომ რომ მე არ ვარ იმ ადამიანთა შორის, ვინც ფიქრობს, რომ ორ თვეში შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა წავიდეს იმის მიუხედავად, რომ სრულ ოპოზიციაში ვარ ამ ხელისუფლებასთან და მიმაჩნია, რომ ამ ხელისუფლების ყველაზე მთავარი გამოწვევა ეგრეთ წოდებული საკადრო პოლიტიკა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბატონ მამუკას დასჭირდა ეს 2-3 კვირა სწორედ იმისთვის, რომ ის შემადგენლობა წარადგინოს შემდეგ უკვე პარლამენტში, რომელიც უნდა რომ წარადგინოს, გარდა ამისა, ალბათ დაიტესტება საზოგადოებრივი განწყობები იმ გარკვეულ მინისტრებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ცალსახად ვაცხადებ, რომ თეა წულუკიანთან დაკავშირებით, მათ ალბათ აქვთ მოლოდინები, რომ ეს იქნება საზოგადოების მხრიდან მაღალი პროტესტის საფუძველი. და თუ ასე პროტესტს ისინი დაინახავენ, მიუბრუნდებიან წულუკიანის კანდიდატურას, თუ ის არ ყავთ, ეს თქვა შესაძლოა მინისტრთა სიაში? მე ვფიქრობ, რომ 3 კვირა არის საკმარისი იმისთვის, რომ კიდევ კონსულტაციები გაგრძელდეს ერთი და პარალელურად მოხდეს, ასე ვთქვათ, წარდგენა საზოგადოებისთვის ახალი მინისტრთა კაბინეტის. ეხლა მე იმას გეტყვით, რამდენად სწორი არის თუ არა, ვთქვათ, წულუკიანთან დაკავშირებით ჩემი ვარაუდი, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ განწყობები არასამთავრობო ორგანიზაციების, არა მხოლოდ პროტესტის იმ ტალღების, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო საქართველოს დედაქალაქში, ერთ-ერთი მოთხოვნა სწორედ იყო სამართლიანობასთან დაკავშირებით და ძალიან სერიოზული პრობლემა კიდე, რამაც პრინციპში ჩემი აზრით შეიწირა გიორგი კვირიკაშვილის თანამდებობა, ეკონომიკურ გამოწვევებთან ერთად არანაკლები არის ის უსამართლობის განცდა, რომელიც არის საზოგადოებაში და ის ჩავარდნილი სასამართლო და პროკურატურის სისტემა, რომელიც რეალურად ჩვენ გვაქვს და ქართული ოცნება ამას ვერ მოერია. ვერ მოერია, არ მოერია, რატომ არ ქნა, რაიმე გაითვალისწინა თუ როგორც იყო, ფაქტი არის, რომ ჩვენ რეალურად გვაქვს ეს 2 უწყება, ეს უკაცრავად უწყება პროკურატურა და სასამართლო სისტემა, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ესე ვერ გაგრძელდება. შესაბამისად, ხელისუფლება იძულებული გახდება, რომ მიიღოს გადაწყვეტილება. ეს მოხდება თეა წულუკიანის დონეზე თუ ვერ მოხდება, თქვათ, რაიმე არსებობს საფუძველი, რასაც უფრთხილდებიან, თქვათ, თეა წულუკიანთან დაკავშირებით, ეს გაირკვევა უახლოეს მომავალში, მე ამაში სრულად ვარ დარწმუნებული. რაც შეეხება თვითონ საკითხს, რომ უნდა მოხდეს თუ არა შემცირება, პირადად მე მივესალმები ამას, იმიტომ რომ რატომაც არა, ოღონდ ისეთი შემცირება არა. მე თანამშრომლებს რომ გადაანაწილებენ და ეხლა ლაპარაკი იყო 120 მილიონი ლარიან დაიზოგება მცირე მთავრობის პირობებში. ცხადია და იმეც ვიტოვებ, რომ ეს სწორად აქვს გათვლილი და ვთქვათ, გადანაწილება გადმონაწილებაზე არ არის გათვლილი. ცხადია, ხა არც ერთი ადამიანისთვის სამსახურის დაკარგვას არ ვისურვებდი მე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ბიუჯეტი არ არის ის რომელიც მათ უნდა შეინახოს ის ადამიანები, რომლებიც არ ჭირდება საჯარო სექტორს, მაშინ რა თქმა უნდა ასეთი მტკივნეული გადაწყვეტილებების მიღება არის საჭირო, თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფოს დავამსგავსოთ. მე პირადად ძალიან მინდა რომ იყოს წარმატებული ბატონი მამუკა, არა იმიტომ რომ ვთქვათ, ზოგადად იმიტომ რომ ის არის ჩემი ქვეყნის ხელისუფლების პირველი პირი, ახლა ახალგაზრდა კაცია, იმეც ვიტოვებ რომ მას გააზრებული აქვს რამდენად რთულ მოცემულობაში, რამდენად რთულ პოლიტიკურ რეალობაში აიღო ეს უზარმაზარი ეს მისი არჩევანია, ისევე როგორც მართველი გუნდის არჩევანია, რომ ის ყოფილიყო პრემიერი. რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე და არა მხოლოდ პოლიტიკოსი, რომ ვისურვებდი რომ ეფექტური იყოს, იმიტომ რომ პირდაპირ არის დამოკიდებული ჩემი ქვეყნის განვითარება ხელისუფლების წარმატებულობასთან. სწორედ ამიტომ არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ არ შეიძლება ხელისუფლება იყოს თავგასული, არ შეიძლება ხელისუფლება გელაპარაკებოდეს იმ ენაზე, რომელი ენაც არ ესმის ხალხს, სამაგეროდ ხალხი გატაკდებოდეს. ჩვენ გვაქვს ფაქტები, იუნისეფის დასკვნაც რომ არ ყოფილიყო, გადით ქუჩაში და ნახეთ, რამდენი ბავშვი შიმშილობს და მე უფრო კარგად მივხვდებით, თუმცა ყველამ კარგად ვიცით, რამდენად რთული მდგომარეობა. დიდი მადლობა. და ერთს დავამატებ კიდე და არა მხოლოდ ქუჩაში, გადით თბილის გარეთ და ნახეთ, როგორ ცხოვრობენ ბავშვები და როგორი არის მათი ოჯახების შემოსავალი. ყოველწლიურად ამის შემდეგ აღარ გაგიჩნდებათ მე იმის სურვილები, რომ ბევრი მოაწყუოთ ხოლმე საკუთარ საზოგადოებას. გასაგებია. დიდი მადლობა ანი მირონაძეს, დღის ამბები დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს 4 შაბათს შევხვდებით. ხვატქვეთვის ლევან ჩხაიძე იმუშავებს, საღამოს კი გელოდებათ გადაცემა ხალხის პოლიტიკა. ნახვამდის.